Из этой ситуа не гадал царо, шенгром гайки. Მიყვარდა შენი მოსვლა, შენ კი სულ მიდიოდი. არ ვიცივარ რომანტიკოსი თუ იდიოტი. ვისმენდი შენს, როცა შენ ელოდებოდი გამგებს. მე გაცნობდი ხელს, როცა შენ ეფეთებოდი ტალღებს. ყველაფერი რაც კი დამიწერია, ეს შენია და უკვია სიწელია, რაც დროს ეს დააგჯორათ. მე მინდა რომ გაჩუქო მთელი ჩემი სიცოცხლე. ბევრი არაფერია, მაგრამ მაინც სამახსოვროთ. მოგიტან წყალს ბეშვით და შესვით და თუ კი შეცვლდება მე შეგმოსავ ჩემი ლექსი. გესმით, შენობის სუნია, ეს მავიწყდება ალერსი. განესი არ მისუნთქავს მე უშენოდ. ჰაერზე მოთამაშე მთამაშისთვის სათამაშო დამარჩია. მაგრამ ქალბატონო თქვენ წმედი მინდა მაჩნია. ჭკუას კარგავს შენზე ლექსი არაერთი. შენ რა გაქვს ჩემ სიყვარულზე მეტი? როგორც დედოფალს და ისე როგორც ქალღმერთს, მოგიდან წყალს და მეფის მეფისეულ მამღერს. როგორც დედოფალს და ისე როგორც ქალღმერთს, მოგიდან წყალს და მეფის მეფისეულ მამღერს. და მე გაგიქარვებ ნახვებს, მოქცევ სხვა ხის ნამდვილ ციფეთა ყოფს რომ დაგანახოს. მე მოგიყვა ნაწყოს მომავალ შორიდან, შენ ოღონდ მოისურვე ოკეანესაც. მოგიდან იმ დროს თუ ამ დროს თავს განდოს და ვამბობ. იჯერებ ყველასას, ვიჯერდე რამე სამბო. ავტეხავ ტამბოს, მომანიჭე პარადიულ ამბოს. და მერე თვარი შუქზე, ჩვენ ვიცეკვებ ტანგოს. და ამ ამბავს, ჩვენ მოუყვებით ყველა განგოს. ყველა დროს, ყველა ეპოქას და მთელ სამყაროს. და რომ არ გაიგზავნოს, უკავებ ამარდა ქალოს. მე მოგიტან წყალს, მე მოგიტან წყალს. მე დავწერ სიმღერას, რომელიც არ მოგვეზრდება. რომელიც მთელი სამყაროს წინააღმდეგ გამოქმედდება. რომელიც ღამეს გაგაცენებინებს და რომ გაცენდება. ყველაფერს დაიწყების თავიდან ამ დროს დრო გაჩერდება. მოგაჩერდება ჩემი თვალები, ცნობა გაცდება ზღვარს. მე მოვალ შენთან, მე გადავცურავ ზღვას. მინდა მარტო ჩემი გჯეროდეს, არ უსმენდეს სხვას. მე ვერ გავიგნებ გზას, თუ არ დამაგონებ ხმას. მოდი ვიყვიროთ სიმართლე, რომ ყველამ გაიგოს. რომ მხოლოდ სიყვარულს დაინდობს, აქ ბევრი რა ინდობს. მაგრამ ჩემსავით ვერავინ, ვერასდროს დატოვებს კვალს. შენი ცხოვრე ჩემთან, მე მოგიტან წყალს. როგორც დედოფალს და ისე როგორც ქალღმერთს, მოგიტან წყალს და მეფის მეფისეულ მამღერს. როგორც დედოფალს და ისე როგორც ქალღმერთს, მოგიტან წყალს და მეფის მეფისეულ მამღერს. რეალობიდან მოგითხრობ ამბავს, ნუ მიიღებს მელო შენ ისე როგორც ხაპას. თუმცა ცხოვრება ხო ზოგჯერ ზღაპარს გავს იმ სიხარულს ლამას, რომელიც ცხოვრების ბოლომდე დაგადგვაქვს სინანული. როგორც თებერვლის სიცივას მიაქვს სითბო ზოგჯერ ჩვენგან სამუდამოდ, და ველოდებით წვიმას მარტის გენიოსებად დაღვილს მინაზე წოთება და